მოგესალმებით ძირფასო რადიო მსმენელებო და რადიო მაყურებლებო. დღეს ხუთშაბათია. მე ნანუკა გულუა ვარ და არაჩვეულებრივი სტუმარი მყავს For Hospitals-ის დირექტორი ნინო გამყრელიძე, რომელთანაც არაერთი კოლაბორაცია მქონია და ძალიან ბედნიერი ვარ. ვინც არ იცის და თუ არის ესეთი ვიტყვი რომ ეს კომპანია არის საოცარი ბრენდების წარმომადგენელი საქართველოში და დღეს ყველაზე საჭირო, ყველაზე აქტუალურ თემაზე ვსაუბრობთ. ეს არის მკერდის იმპლანტი. ანუ მე მგონია რომ რაღაც ეტაპზე ყველა ქალი ფიქრობს, გავიკეთო არ გავიკეთო, ანუ ეს რაღაცა ძალიან თვით შეფასების ამაღლებას გულისხმობს, ასე მგონია და როგორ არის სტატისტიკა, ქალბატონო ნინო, გამარჯობა კიდევ ერთხელ. გამარჯობა, პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მსმენელს და ძალიან დიდი მადლობა ნანუკა, თქვენ სტუდიაში რომ მომიწვიეთ და ჩემთვის ნამდვილად სასიამოვნოა ყოველჯერზე სტუმრობა და თქვენთან თანამშრომლობა. სწორედ ახსენე ნანუკა და ესეთი გამოკვლევაც არის და სტატისტიკა დადებულია ესეთი ინფორმაცია რომ ქალბატონი მანამ სანამ გადაწყვეტს რომ ძუძუს აუგმენტაცია ანუ გადიდება სილიკონის იმპლანტით გააკეთოს ამის თუმცა საშუალოდ 7-10 წელი ფიქრობსო ამიტომ დღევანდელი ჩვენი გადაცემა და ყველა ის კითხვა ალბათ რომელსაც თქვენ დასვავთ ყველას ქალბატონისთვის საინტერესო გზასაც შეუმოკლებს იმიტომ რომ მართლა ვამბობ და ვიცი იცის შემა მსმენელმა და მაყურებელმა რომ ესე რაც არ ვიცი იმაზე მაინც არ ვსაუბრობ, ეს არის ისეთი ხარისხი, ისეთი უმაღლესი ხარისხი, რომელიც პასუხობს ყველანაირ უმაღლეს სტანდარტს და ძალიან კარგია რომ ამაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ალბათ მილიონი კვლევა, მილიონი რაღაცა პოპულარული ამბებია და ადამიანები იბნევიან და ვერ ერკვევიან ამ ყველაფერში და მოდით აი პროფესიულ დონეზე ავუხსნათ რატომ რა ხდება და რა სილიკონია ასეთი ჩვენს გენიალურ კომპანიას. კი ბატონო. პირველ რიგში იქიდან დავიწყებ ნანუკა რომ თვითონ ჩვენი კომპანია პოლიტეხის წარმომადგენელი საქართველოში არის უკვე 2010 წლიდან. ანუ 15 წელია ბრენდს წარმოადგენთ საქართველოში. ამასაც ასე ქვია პოლიტეხის სილიკონი, ხო? ან პოლიტეხის კი, სხეულის სილიკონები და მათ შორის თქვენ რაც ხელში გიჭირავთ, ეს არის მკერდის სილიკონი. თვითონ კომპანია პოლიტეხი ეს არის გერმანიაში ერთადერთი სილიკონის იმპლანტების მწარმოებელი კომპანია. რომ ვთქვათ, თვითონ წარმოების სრული ციკლი გერმანიაში დიბურგში არის მთლიანად გადის გერმანიაში, ანუ ქარხანაში დიბურგში, ანუ გერმანული ხარისხია და უმაღლესი სტანდარტი, რომელსაც კომპანია დევს. მაგრამ თვითონ კომპანიის ისტორია იწყება 1986 წლიდან, ანუ 40 წელია იმპლანტებს აწარმოებენ და ხო ხვდებით რა მასშტაბზეა საუბარი და მე ამ ციფრებში გამოვხატავ ამას. 40 წელი გამოცდილება, ისტორია უკვე სილიკონის იმპლანტების წარმოების ათეულობით მილიონი პაციენტი, ათეულობით მილიონი წარმოებული იმპლანტი, ევროპული ხარისხი, გერმანული ხარისხი და პოლიტეხი ამ იმპლანტებს ყიდის 90-ზე მეტ ქვეყანაში. ევროპის ყველა ქვეყანაში და საერთაშორისო დონეზე 90-ზე მეტ ქვეყანაში. ამიტომ დღეს შეიძლება ითქვას, რომ უკონკურენტოა, აი შეიძლება აი ესე ითქვას ამაზე. იცით როგორ იმხელა გამოცდილება აქვს და იმხელა შემოთავაზება აქვს და ისეთი არჩევანი აქვს, რომ რაღაცა კარგი კითხვა დასხვით ახლა ნანუკა, რა თქმა უნდა, იმპლანტების მწარმოებელი კომპანია მსოფლიოში არის რამოდენიმე. თუმცა თუ აქ საუბრობთ გამოცდილებაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია სამედიცინო სექტორში, იმიტომ რომ რეალურად სამედიცინო სფერო ძალიან სენსიტიურია, იმიტომ რომ პაციენტის ჯანმრთელობას და უსაფრთხოებას ვეხებით, ამიტომ აქ დაგროვილი გამოცდილება არის უპირატესი და ამ თვალსაზრისით შემიძლია ვითხრა, რომ იმ ტოპ 3 წარმოებელ კომპანიაში შედის პოლიტეხი, ეს არის ერთ-ერთი ამერიკული კომპანია, შემდეგ მოდის პოლიტეხი და თუ კი რამეზე საუბრობთ ხარისხზე და დიდი ხნ გამოცდილებაზე, რა თქმა უნდა, აქ გარდაულად ამაზეა საუბარი. რა მაგარია. აი ყველა ვარიანტში ხა მე რაღაცა დილეტანტურ შეკითხვებს დაგიცვალსა მე. აუცილებლად. აი არსებობს თუ არა სხვადასხვა ფეტიში ფორმების, რომელიც შეიძლება კონდეს მოთხოვნები ამ ჩვენს უკარგეს ქალბატონებს, რომ აი ესეთი კი არა, ესეთი ფორმა, ესე თუ სტანდარტულ რაღაცა ფორმებს გვთავაზობს და ამის გადახვევა არ შეიძლება, იმიტომ რომ ეხლა მე რომ მიჭირავს ეს საკმაოდ დიდია, მძიმეა და რაღაცნაირი ფორმის არის და იქნება არ მინდა ეს ფორმა. ეს კი არის გადასარევი ფორმა. ამაგაზე როგორ არის ნანუკა? მე რა თქმა უნდა კლინიცისტის გადმოსახედიდან ვერ ვისაუბრებ მხოლოდ იმ გამოცდილებიდან, რომელიც რეალურად ამ ბრენდთან მუშაობაში დაგვიგროვდა, ხომ? და შემიძლია როგორი რაღაცა თქვა, რომ
როგორც თითის ანაბეჭდია უნიკალური, ისეთია ქალისთვის მკერდის გარშემოწერილობა, ფორმა და ასე შემდეგ. ამიტომ იდეალურად მისადაგებული უნდა იყოს და შერჩეული, რომელსაც უკვე ქირურგი აკეთებს. ფორმას. ამ შემთხვევაში პოლიტექს აქვს ერთ-ერთი ყველაზე დიდი, რასაც ქვია, რეინჯი, ანუ თვითონ სახესხვაობები 2500-ზე მეტი ფორმა, ზომა, დიახ, სიმღერად მათ შორის კიდე დაფარვები, იმიტომ თვითონ იმპლანტები სხვადასხვა დაფარვით არის. არის გლუვი, მიკროტექსტურა, ტექსტურირებული, მიკროპოლიტენი და ამას უკვე ქირურგი კონკრეტულად პაციენტისთან შესაბამისობაში არჩევს. და რა მინდა აქვე ნანუკა თქვა, რა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ იმპლანტს პოლიტექს იცნობს საქართველოში არსებული ყველა მოქმედი ქირურგი. არა მარტო იცნობს, აქვს 15 წლიანი, ზოგს შეიძლება ნაკლები უფრო ახალგაზრდა ქირურგზე, მაგრამ დღეს არ არსებობს ქირურგი, რომელსაც დიდი გამოცდილება არ აქვს პოლიტექს და მეტიც. საქართველოში ალბათ დაახლოებით 5000 პაციენტია, ვისაც უკვე ეს იმპლანტი აქვს გამოყენებული და აქ დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ერთია, რომ წარმოებელი კომპანია იძლება ძალიან დიდ სპექტრს იმპლანტებისა და მეორეა, რომელთასაც უკვე ქირურგი შეჩვეულია, როდესაც მიდის კონკრეტულად პაციენტია, მას ნამუშევარი აქვს და ათეულობით და ასეულობით იმპლანტი აქვს ამ კონკრეტულ შემთხვევაში გაკეთებული და იცის შემდგომი პოსტოპერაციული შედეგი როგორი დაუდგება. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელია და ჩვენი ნებისმიერი საქართველოში არსებულ ქირურგები არათუ იცნობენ, არამედ დიდ გამოცდილებას ფლობენ პოლიტექთან მუშაობის. ნინო, არ ვიცის სწორად დავსამთავრ შეკითხვას. აი, პოლიტეხი რომ ახლა ჩვენმა ძვირფასმა პაციენტებმა, ასე ვთქვათ, დაგუგლონ, დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო საოცარ კვლევებს და კიდევ უფრო საოცარ შედეგებს იპოვიან. აი, მინდა კონკრეტულად ვენდობი ამ გერმანულ ხარისხს და ამ საოცრებას და ამ გამოცდილებას და ამ სანდოობას და მინდა უშუალოდ პოლიტეხის სილიკონი. ანუ მე შემიძლია რომ აი ამ ჩემი თხოვნით მივიდე ქირურგს. ხდება ეგეთი რამე? იკვლევენ ესე პაციენტები ამ ყველაფერს თუ პირდაპირ მინდობილი არიან ქირურგის არჩევანს? აი, ნანუკა იცით როგორი რაღაცა მესმის, რომ მე ხარ ბარ პოლიტეხის წარმომადგენელი და ბუნებრივია, რომ იმ პერსპექტივიდან გესაუბრებით, როდესაც მე უკვე დიდი ხნის ნდობა მაქვს ამ ბრენდის მიმართ. თუმცა ალბათ ყველა პაციენტსაც ვერ ვუწოდებ იმ ქალბატონს, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ეს ოპერაცია გაიკეთოს, ალბათ უნდა დასვას ეს შეკითხვები, რომ პირველ რიგში ეს არის უცხო სხეული, რომელსაც ორგანიზმში იდებს, რომ გადაინტერესდეს ისტორიით. და იქ რო უცებ გავხსნით პოლიტექს, ჩვენ ნახავთ, რომ made in Germany წელია ცალსახად და შეადაროს სხვა, თქვათ, იგივე თქვენ მარკეტინგური ხრიკები, აქტივობები ახსენეთ და რაღაც, ანუ შეად ამის მსხვერპლი არ გავხსნით. ანუ კიდევ ისტორიაზე, რატო ახსენებ? თუ ტექნოლოგიებში, ინოვაციების მისაღები თემა, ხო, სამედიცინო სფერო ცოტა სენსიტიურია და იქ ხშირად დიდ გამოცდილებას და ამ როდესაც სამედიცინო კვლევები, რომელიც დროშია განპირობებული, ამას ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას, რომ დროში ამან ყველაფერმა გაიარა, დაიხვეწა, ამაზე მოხდა მუშაობა. ამიტომ მე ალბათ რჩევა, არა მხოლოდ როგორც წარმომადგენლის პოლიტეხისა, არამედ მექნება უბრალოდ როგორც სამედიცინო სფეროს წარმომადგენლის ყველა იმ ქალბატონისთვის, ვინც დაინტერესებულია, რომ უფრო კარგად მოვიკვლიოთ ინფორმაცია ხარისხის შესახებ და სანდოობის შესახებ. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რომელიც ამასთანაც კავშირში იყო, რომ რა თქმა უნდა, თუ ენდობი და არჩევს შენთვის ასურველ ქირურგს, აუცილებლად უნდა ენდო მის რჩევას და გამოცდილებას, იმიტომ რომ ხშირად არის, რომ აი ნახე, მომწონს, გავიგე, მითხრეს, მაგრამ ეს მხოლოდ ერთი მხარია მედლის, ამასაც გადამოწმება ჭირდება, ხოლო მეორე მხარია, რომ როდესაც ჩვენ მივდივართ ქირურგთან და ვენდობით მას, ალბათ მის გამოცდილებასაც უნდა ვენდოთ, როგორც ხო, იმპლანტებთან მიმართებაშიც. მე ეს შემიძლია მხოლოდ თქვა. ჩვენი ქირურგების კომპლიმენტები რა არის? როცა თქვენთან აქვთ შეხვედრა ან რაღაც ახალ ინოვაციას აცნობთ ან რაღაცა, ძალიან დამაინტერესა, რომ აი ჩვენი ქირურგების და თქვენი გამოცდილება კავშირი გვაქვს ყველა პლასტიკურ ქირურგთან, იმიტომ რომ 15 წელია ვმუშაობ და ჩვენის კომპანია ვართ, როდესაც საქართველოში არც ერთი სილიკონის სხვა იმპლანტი არ იშოვებოდა, თვლიანად ჩვენ თავაზობდით და თავაზობდით ასევე კარგ სერვისს, როდესაც ყველა ზომის
უწყვეტი მიწოდება და დროულ მიწოდებას უზრუნველყოფდით, რომ მათ შეფერხება და მოცდა არ ქონოდათ პაციენტისთვის და სასურველი შედეგი მიიღოთ, სადაც კმაყოფილება როგორც ქირურგის, ისევე პაციენტის და რა თქმა უნდა ამასთანავე ჩვენი რაზეა საუბარი, ამიტომ გვიცნობენ გადასარევად, იცნობენ პოლიტეხს, საერთაშორისო ბაზარსაც მათ შორის და აქვე ვიტყვი, რომ საერთაშორისო ბაზრის კვლევას მოვიშველიებ, რაც არის ის ქალბატონები, რომლებიც იმპლანტირებული არიან პოლიტეხის იმპლანტებით, 95% აღნიშნავს ძალიან დიდ კმაყოფილებას და ასევე აღნიშნავენ, რომ მათი ცხოვრება უფრო ხარისხიანი გახდა, შეიცვალა და ის ბედნიერების ხარისხი მიიღეს, რისი მოლოდინიც ჰქონდათ და sakmaud ბუნებრივი ფორმები და შეგრძნებები. აი ამაზე მინდოდა, აი ხო მინდოდა გადავსულიყავი პოლიტეხის მომხმარებლის ეგრეთ წოდებულ ფიდბექზე, ანუ უკუ რეაქცია რა აქვს, აი რას ამბობენ, ბუნებრივი ამ ფორმით კმაყოფილება არიან, აი რა პროცენტი არის იმისთვის, რომ შედგეს მკერდის ოპერაცია, რა პროცენტს ასრულებს ეს ჩვენი მაღალი კლასის ევროპელი მეგობარი. პირველ რიგში მე თვითონ იმ საფუძვლებზე ვიყავი, ნანუკა, როცა პოლიტეხს ცოტა სხვა ფორმებიც ჰქონდა და სხვა დაფარვაც და როგორ შეცვალა ეს პროცესი, მე ვამბობ, წარმოვიდგინეთ 2010-დან ამ 40 წლიან ისტორიაში დღემდე, რომ უფრო და უფრო ბუნებრივი, უფრო და უფრო რბილი, უფრო და უფრო ორგანიზმთან მიახლოებული გახადეს თვითონ გერმანელებმა თითოეულ წლის კვლევის და ამის შედეგები და დღეს ნამდვილად ძალიან დახვეწილი ფორმის არის წარმოდგენილი. თუმცა რაც შეეხება ფორმებს, თქვენაც იტყვით, მათ შორის ზომებს. იმიტომ რომ ზომებს არის ძალიან დიდი არჩევანი. ეს გადაწყვეტილება ხდება პაციენტის და ქირურგის ერთობრივი შეთანხმებით, იმიტომ რომ მოთხოვნები ძალიან ინდივიდუალური არის ხოლმე. არ უნდა მოითხოვონ პოლიტეხს ყველა ფორმა და ზომა აქვს, როგორც მე მივხვდი. ნებისმიერ ახირებას პასუხობს, ხო? წვეთისებური, ანატომიკური, გრძივი, შესაბამისად ზომები, რომელიც იწყება 150 მეტრიდან და ადის 600 მეტრამდე. ამიტომ ეს არის ერთის მხრივ პაციენტის სურვილები, რომელსაც პოლიტეხი ერგება, მეორე ქირურგის მიდგომები კონკრეტულ პაციენტთან, რომელსაც ასევე პოლიტეხი ერგება ყველანაირად. რა მაგარია. აი მე მაინტერესებს, აი თუ რაღაცნაირად კვლევები მე იგზავნება, ჩვენი ქვეყანა აი ამ მკერდის იმპლანტის ოპერაციით მე მგონი რაღაცნაირად ლიდერობს, იმიტომ რომ აი ხა ჩემს გარშემო და მეც მათ შორის ყოველთვის ყველა საუბრობ ქალბატონები ამაზე და ყველას ან გვინდა ან გაკეთებული აქვს და ზოგადად იცით როგორ არის ნანუკა სოფლიო ბაზარზე აი ეს ტენდენცია და დინამიკა ამ ოპერაციების არის მზარდი. რა თქმა უნდა, უფრო ლიდერი არის ისეთი ქვეყნები, როგორიც არის ბრაზილია და ამერიკა, თუმცა საქართველოს მე 2010 წელს ვიწყებდი, ანუ დავიწყეთ ბრენდით, მაშინ მართლა ერთეული ოპერაციები კეთდებოდა თუ ეს უკვე ათეულობით არის და აი ამ დინამიკას რომ მოთხოვნადი, თან ცოტა ტაბუდადებული თემა იყო იმპერიაში, ხო 15 წლის წინანდელზე ლაპარაკობდნენ, ცოტა ტაბუდადებული იყო. ეხა პირიქით თამამია, პირიქით უზიარებენ გოგონები გამოცდილებას და ამაზე თამამად საუბრობენ და გარდა ამისა ჩვენ ესთეტიკურ მედიცინაზე ვსაუბრობთ, ანუ ესთეტიკაზე ვსაუბრობთ, როცა არის ძუძუს გადიდებაზე. ძუძუს მე იმიტომ ვახსენებ, რომ სამედიცინო სფეროში ესე მიიღება როგორც ორგანი, ხო, ანუ მკერდის გადიდება ესე. გარდა ამისა ეს აქტიურად გამოიყენება რეკონსტრუქციულ ქირურგიაში. ნანუკა, ანუ როდესაც ონკოპაციენტებში ხდება ძუძუს მოკვეთა და შემდეგ ხდება აღდგენა. ამიტომ ამ ხრივადაც პოლიტეხი ფართოდ გამოიყენება და ყველა ონკოქირურგი, არა მარტო პლასტიკური ქირურგი, ალბათ ყველა ონკოქირურგი ძალიან კარგად იცნობს ჩვენს როგორც ექსპანდერებს, რომელიც იმპლანტამდე პროდუქტია და გამოიყენება ასევე იმპლანტებს. ამიტომ ეს ცნობადობა ძალიან მაღალია და აი მაგ თვალსაზრისითაც ახლა დავფიქრდი რომ თქვენ რო თქვით რომ აი ძალიან დიდი არჩევანი აქვს ფორმის წონის და ასე შემდეგ, როდესაც აი ცალმკერდს იკვეთს ადამიანი, ანუ მეორესთან მიახლოებისთვის აი პოლიტეხი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თავისი ამ მრავალფეროვანი არჩევანი. კი ბატონო, და როგორც წესი ეს ორეტაპიანი ოპერაცია, ჯერ იქნება ექსპანდერი, მკერდს ეძლევა სასურველი ან მიახლოებული ზომა და შემდეგ შესაბამისად ქირურგი არგებს ფორმას. და ხო გეუბნებით 2500
მეტი ზომა ფორმის კომბინაცია და ასეთი ფართო რეინჯი ბევრ წარმოებელს ნამდვილად არ აქვს სოფლიოში. აი ყველაზე ისეთი ბენეფიტური ხა მე მინდა რომ ვკითხოთ, აი რა არის, რითაც აი ძალიან ამაყობთ, აი 15 წლიანი თქვენი გამოცდილების, აი ამ მასობაში ხართ წარმომდგენელი რამდენი კონფერენცია, რამდენი ჩასვლა, რამდენი ჩამოსვლა, რამდენი ინფორმაციის გაცვლა და ასე შემდეგ ხდება თქვენ შორის. აი ყველაზე ისეთი საამაყო რამოდენიმე ეტაპად ვიტყვი, პირველი და ძალიან გუწფრელი ვიქნები, ნანუკა, მე 20 წელია სამედიცინო სფეროში მენეჯმენტში გამოცდილებით ვარ და ალბათ ასეულობით კომპანიაა, რომელსაც წარმოვადგენდი საქართველოში სხვადასხვა პერიოდში და იმიტომ არა რომ დღეს თქვენთან ვარ სტუდიაში და სტუმრად ვარ, მე ყოველთვის ამას აღნიშნავდი, პოლიტეხი ალბათ არის იმ 5-10 კომპანიას შორის, რომელიც ჩემთვის არის სამალგალითო თავისი უმაღლესი სტანდარტით, ხარისხი, რასაც ქვია, აკადემიური დამოკიდებულებით, მენეჯმენტის დამოკიდებულებით, ეთიკით და ზოგადად სამედიცინო ბაზარზე როგორ უნდა ოპერირებდეს აკადემიური ხარისხზე ორიენტირებული კომპანია და პაციენტის ჯანმრთელობაზე და უსაფრთხოებაზე ორიენტირებული კომპანია და სტრუქტურალურად ეს კომპანია ჩემთვის იმდენად მაგალითი იყო, რომ საქართველოს ბაზარზე სოფორ ჰოსპიტალსი და თვითონ პოლიტეთის წარმომადგენლობა მინდოდა ზუსტად ესეთ მექცია რა, კორპორატიულად, კულტურულად სტრუქტურირებული კომპანია და ეს ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს ეთიკის თვალსაზრისით. ეს ერთი. მეორე, გარდა იმისა, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის ამ გამოცდილებას, ის რომ სრული ციკლი გერმანიაში ხორციელდება იმპლანტის წარმოების, ეს დიდი მრავალფეროვნება, როგორც ზომების, ფორმების და გარსის დაფარვის, ასევე ის ინოვაცია, რომელიც პოლიტეხს აქვს, ეს არის B-Light იმპლანტები, რომლებიც იგივე ზომას და ფორმა არის 30%-ით უფრო მსუბუქი. და ეს არის პოლიტეხის ინოვაცია და ამის ლანჩკი ჩვენ გქონდა იმ მაგის დახვეწა მიმდინარეობს და უფრო აქტიურად ჩაუშვებთ უკვე საქართველოს ბაზარზე. წარმომიდგენია. და გარდა ამისა, ნანუკა, გარდა ძუძუს იმპლანტების აქვს სხეულის სხვა იმპლანტები. ეს არის დუნდულოს იმპლანტები, წივის სათესლე იმპლანტები და ხო გეუბნებით რეკონსტრუქციურ ქირურგიაში ასევე ძალიან დიდხნიანი გამოცდილება, ამიტომ თუ კი კომპანიაზე და პოლიტეხზე ვსაუბრობთ, ეს მართლა მაღალ ხარისხზე ვსაუბრობ და ყველა პოტენციურმა მომხმარებელმა ეს უნდა იცოდეს, იმიტომ რომ როდესაც უცხოს სხეულს ვიდგავ და საშუალოდ, მოდი ხა ეს საიდუმლოსაც გაგანდო და საინტერესო საიდუმლოებებზე გიგდები. კი, იმიტომ რომ ხშირად მეუბნები ხომ ეს ზომა როგორ განსაზღვროთ, ხო ზომა? საშუალოდ მოთხოვნადი არის ხოლმე წონა, რომელიც არის 315, 350, ეს ყველაზე აი მოთხოვნადი ზომები მილilitrზე ვსაუბრობ. ის დიდია თუ ბუნებრივთან მიახლოებული? თუ ცოტა აი ესეთია, საშუალოდ ჩვენ ქალურის ზომებით მითხარი 2, 3, 4. აი მაგარი ხომ ყველაზე პოპულარული შეკითხვა, ეს არის დაახლოებით საშუალო 3. 3 ზომის და ეს არის ყველაზე ერთ-ერთი მოთხოვნადი ზომა და რატო ვსაუბრობ? წონაში ეს არის დაახლოებით 350 მილილიტრი. ერთი ცალი. ანუ თუ წყულზე ვსაუბრობთ 700 მილილიტრი. ანუ როცა უცხო სხეულს ვიდგავთ, ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რას ხარისხთან გვაქვს საუბარი, იმიტომ რომ დღეს როდესაც თიაქრის ბადებსაც კი პაციენტი იყენებს, ყოველთვის საუბრობს უმე ქირურგიც, მათ შორის პაციენტიც, რომ ვინ არის წარმოებელი, აი როგორია ხარისხი, თიაქრის ბადე, რომელიც მართლა გრამებს მოიცავს, აი 5 გრამზეა საუბარი და მithumetes, როცა ასეთ წონაზე გვაქვს საუბარი, ალბათ უნდა ვიცოდეთ, იმიტომ რომ უცხოს სხეულს ყოველთვის მოყვება, ყოველთვის არა, მაგრამ შეიძლება მოყვეთ თავისი გართულებები და ჩვენ რა თქმა უნდა, ხა ეს ფორმატი არ არის, ამაზე ვისაუბროთ, თუმცა ეს ყოველთვის ინფორმირებულია ხოლმე ამაზე პაციენტი, რა თქმა უნდა. ეს არის ძალიან სასარგებლო და ძალიან მაგარი გადაცემა, დარწმუნებული ვარ, რომ ხა გოგონებისთვის შევამოკლეთ გზა ფიქრის და კვლევის, პირდაპირ პოლიტეხი უნდა დაგუგლონ და ნახონ და შეისწავლონ გადამოწმება, ამას არ ჭირდება, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ვერმა იცის ჩვენი იმპლანტების შესახებ. ნინო, ჯერ ვერ გაგიშვებთ რეკლამის მერე, ისევ უნდა დაგვიბრუნდეთ და ამომწურავად ისაუბროთ ამ საოცარ ბრენდზე დროებით ძვირფასებო. დაუბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დარწმუნებული ვარ, ახლა რაღაცნაირად შუაში ისე გაწყდა ჩვენი საუბრები ამ არაჩვეულებრივი კომპანიის წარმომადგენელთან ნინოსთან. ნინო, ძალიან ბევრი შეკითხვა დამრჩა, რასაც მოვასწრებთ, ყველაფერი უნდა დაგისვათ. მოკლედ, გავიგეთ ჩვენ პოლიტეხის შესახებ, რომ ეს არის გერმანული კომპანია, რომ არის კონკურენტო, რომ არის ძალიან მაგარი იმპლანტი და რომ ვინც ფიქრობს მკერდის ოპერაციაზე, ეს არის უკვე, რა ვიცი, 90% რომ რომელი იმპლანტი უნდა გაიკეთონ, ამის გზა, ასე ვთქვათ,
გავუყვალეთ და ძალიან მომწონს ხოლმე როცა ესეთ მაღალ ხარისხზე ვლაპარაკობთ, მაგრამ ეხლა რაღაცა ისე ვაგრძელებ დილეტანტურ შეკითხვების სერიას. რომ თუ ჩავისვა მე პოლიტეხის იმპლანტს, ეს რას მაძლევს, რა გარანტიას, რომ ეს სამუდამოა, მუდამ ყოველთვის მარადიულად მექნება თუ რა ასაკი ყოველთვის ყველა იმპლანტს აქვს. თვითონ იმპლანტის წარმოებელი ასე რომ ეს არის მუდმივი. მაგრამ ნანუკა აქ უნდა ვიცოდეთ, რომ რაღაც პერიოდის მერე როდესაც ოპერაციას ვიკეთებ, რა თქმა უნდა ეს კლინიცისტის სასაუბრო თემა, მე უბრალოდ ჩემ თავს მივცემ უფლებას გამომდინარე იქიდან, რომ 15 წლიანი გამოცდილება მაქვს ამ სფეროში. როდესაც ოპერაციას ვიკეთებ, ვითარდება კაფსულარული კონტრაქტორი. ეს ბუნებრივი, ანუ კაფსულა, ფიბროზული პროსტატა კაფსულა ამ იმპლანტის გარშემო, მაგრამ რაღაც წლები რო გადის, შეიძლება 15 წლის მერე ფორმა, სხეული, გრავიტაცია, ყველაფერი იცვლება და იცვლის და კონდეს მომხმარებელს ესეთი განცდა, რომ უკვე ის ფორმა არ არის და მოინდომოს შეცვლა, მაგრამ თვითონ იმპლანტი არის მუდმივი მანამ სანამ თვითონ ამას მომხმარებელი გულობს მოსწონს იმის ფორმა და არ უნდა რაღაცის შეცვლა გამოსვლა. გასაგებია ეს გამოცვლა რომ გამიგია ეს მხოლოდ არის დაკავშირებული ინდივიდუალურად მომწონს არ მომწონს იქნებ ძალიან დავიკელი იქნებ ძალიან რაღაცა და მომყვება ეს ჩემი იმიტომ რომ ეს 10-15 წელი რო გადის იმდანაც იცვლება სხეულის ფორმების და რა თქმა უნდა ეს არ არის ორგანული და ეს მაინც უცხო სხეულია რომ შეიძლება უბრალოდ სხვა სურვილები გაუჩნდეს მომხმარებელს და ქალბატონს და აქვე მინდა გითხრა ნანუკა ერთისა რომ პოლიტეხს აქვს საგარანტიო პროგრამა, ოფიციალური საგარანტიო პროგრამა, რომელიც რას ნიშნავს? ეხლა გეტყვით. როდესაც ოპერაციას იკეთებს ქალბატონი დაასრულებს, ის უნდა დარეგისტრირდეს პოლიტეხის ოფიციალურ საიტზე. იქ შეყავს თავისი ეს იმიტომ რომ იმდენად კონფიდენციალურია თვითონ ეს ოპერაცია რომ აუცილებლად თვითონ შეყავს თავისი პირადი ინფორმაციები დიახ ექიმთან, ანუ კლინიკასთან თანამშრომლობით, რომელმაც იციან რომ რომელი იმპლანტი ჩაედგა, რომელი კოდით და ასე შემდეგ. ანუ ის უკვე სისტემაში ფიქსირდება ოპერაციის შემდეგ და ყოველ ერთ წელიწადში ჭირდება განახლება. და რას ნიშნავს ეს? ეს არის საგარანტიო პროგრამა, რომ თუ რამე მოხდა და ამით პოლიტეხი ეუბნებათ, რომ არ შეგეშინდეს, რომ ის მითები, რომელიც არსებობს, რა თუ იმპლანტი დაირღვა, გასკდა ან ასე შემდეგ, რომელიც ყოველთვის ახლა დიდი ოდენობით ქსვენია ხოლმე, თუ რამე ესეთი მოხდა კაფსულარულ კონტრაქტურაზე, ეს არის ბეიკერის სამედიცინო ტერმინია და არ მინდა რომ თქვენი მსმენელი დავღალო ამით, მაგრამ ბეიკერის მესამე, მეოთხე შკალით, ხო, ამ შემთხვევაში მწარმოებელი კომპანია, ანუ პოლიტეხი უკვე მას უფასოდ უცვლის ამ იმპლანტს. კი ბატონო, ანუ ეს საგარანტიო პროგრამაც პოლიტეხის შემთხვევაში ესე მუშაობს. მოკლედ ეს იმის ანუ კიდევ ერთხელ სანდოობის და აღიარების თემა არის, რომ დაცულია ყველანაირად ჩვენთან პაციენტი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეხლა ეს მკედი ხელში მიჭირავს და საერთოდ რა დავიწყე საუბარი მაქვს განცდა არ ვიცი ხა სწორად ვამბობ თუ არა ეხლა ხან დავასრულე ლაქტაცია და აი რომ მიჭირავს ხოლმე ბავშვს რომ ვაჭმევ აი ძალიან მიახლოებულია მისი ფორმა ჩემი მკედის ფორმასთან თუ მისი რაღაცნაირი ეს ფორმაც გიჭირავთ ხო აი ნანუკას რომ მომცემთ ხა ერთ-ერთი ფორმა არის რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ფორმაა ეს არის ნახეთ წვეთისებური ანატომიური რომელიც ზუსტად ბუნებრივ ფორმას იმეორებს ქალის სხეულზე და ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და ხო პოპულარული ფორმაა, თუმცა არის ასევე მრგვალი იმპლანტებიც, რომელიც ძალიან მოსწონთ და არის თავისთავად. ხო, ქალბატონების რომლებიც იმას ანიჭებს, ესე ვთქვათ, უპირატესობას. შენ ძალიან ბევრ ლეგენდებზე გვესაუბრეთ თქვენ ნინო და აი ერთი ამაზეც რო გვესაუბრეთ, რომ აი ლაქტაციის პროცესში იმპლანტი, ლაქტაცია და ძუძუ რა კავშირია ეს ერთმანეთთან. აი ხა სულ პარალელურად გისმენით რომ ნეტა ლაქტაციის პროცესში რომ მქონოდა იმპლანტი ხელი შემეშლებოდა და ვერ შეძლებდი ძუძუთ იკვებას. აი ეს მითიც რო გითხრა როგორ არის. ეს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული შეკითხვა, იმიტომ რომ იცით რომ ნანუკა სურველები როგორც დასრულობის ასაკიდან 18 წლიდან არის ყოდების მიერ ასაკამდე ესე თქვა სურვილები და ყოველთვის მაგ კითხვას ვამენ ხოლმე რომ აი მე თუ გავიკეთებ იმპლანტებს, მე შემიძლია გავაჩინო შვილი და ვაჭამო ძუძუ. აუცილებლად, კი, თანამედროვე პოლიტეხის იმპლანტები დღეს იძლევა უკვე მაგის საშუალებას დიდი ხანია. უბრალოდ იქ სხვა ტექნიკით კეთება და ეს ქირურგმა იცის, რომ შესაბამისად
იმპლანტირებული მკერდთან ჩვეულებრივად ხდება ძუძუთი კვება და ლაქტაცია. არ უშლის ეს არ უშლის არანაირად. მნიშვნელოვანია რომ მართლა იცოდეს იმ ასაკში რომ არა მარტო კიდე ხშირი შეკითხვაა ხოლმე იმ გოგონებისთვის, ქალბატონებისთვის, ვინც აქტიურად ჯიმში დადიან და აქტიურ, ესე ვთქვათ, სპორტულ ცხოვრებას ეწევიან, რა თქმა უნდა, პოსტოპერაციული პერიოდი რაღაც გასავლელია და მოსამზადებელი, თუმცა ამის შემდეგადაც აქტიურად შეუძლიათ, რა თქმა უნდა. კიდე რა არის ის მითები, ნინდა შეიძლება რომ ხდებოდეს. ადრე იყო ხოლმე ხონდა ის როგორც და მართლა რო 15 წლის წინ მართლა ერთეული იმპლანტები რო ეწევდა. ხო, ნანკადა ხაიცი, აი ცოტა ტაბუ და ცოტა ინფორმაცია რო არა გვაქვს და მართლა სხვა ტიპის იმპლანტები იყო 40 წლის წინ, აი სილიკონი ყველაფერი შეყავდა. აი რო ავფრინდები თვითფრინავში, აი ყველაზე ისეთ პოპულარული მითია და ცოტა სასაცილო, ხო არ გასკდება წნევაზე იმპლანტი, რა თქმა უნდა, არა და არაფერი მსგავსი. ის რომ კიდე სილიკონი გონიათ რომ რაღაც თხევადი მასაა, რომელიც გადმოიღვრება და ეს არა, შიგნით არის ოდგეზიული გელი. ანუ სილიკონი რას ნიშნავს? ჩვენ რომ ეხლა დანით გავჭრათ ეს იმპლანტი შუაზე, შესაძლებელია დანიჭრა ეს ისეთი რაღაცნაირია, ვერაფერში ვერ მოფხინე. შეგვიძლია, მაგრამ ამ დროს რა ხდება? ფორმას არ იცვლის, როგორც გავჭრით, ისე იქნება. ანუ არანაირი გადმოღრა, გადაღრა არ ხდება და არანაირი ფორმის, ანუ აქვს ფორმის მეხსიერება, ანუ სილიკონს აქვს მეხსიერების უნარი, ესე ვთქვა და იმ ფორმას ინარჩუნებს. ამიტომ ესეც მითია, რომ თითქოს სილიკონი იღვრება. ხევადია და იღვრება. რა თქმა უნდა. გასაგებია. ნუ არ ვიცი. მე მაგალითად პირდაპირ მინდა რომ აი სილიკონის კუთი ავიღო, გავიქცე და გავიკეთო. მე მგონი ძალიან ამომწურავად ვისაუბრეთ. მე მგონი ეს თემა რომელიც ჩვენს მსმენელს ძალიან აინტერესებს, ძალიან ესე ვთქვათ წინ წავიყვანეთ მათი შეკითხვებით და საქმე პოლიტიკის გაცნობით. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ნინო, ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ. გარდა თქვენი პოლიტიკის და კომპანიის რომელსაც წარმოადგენთ ამის კომპლიმენტებისა კიდე დავიტოვებ უფლებას რომ თქვენ ძალიან ბევრი კომპლიმენტი გითხრათ, როგორც ქალი, ლიდერი, მეწარმე ადამიანი, რომელიც ხართ მაგალითი და იმ საუკუნის ქალბატონი, რომელ საუკუნეშიც ახლა ჩვენ ცხოვრობთ და მისაბაძია და გვინდა და დიდი мотиваცია ხართ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, რომ ხართ ესეთი, როგორც ხართ. ძალიან დიდი მადლობა, ანუ სავსე კომპლიმენტებით მივდივარ. მიხარია ის, რომ ნამდვილად ის ინფორმაცია მოხდა ნანუკა ჩემს მიერ გაზიარებული, რომელიც თითოეული სიტყვა გადამოწმებადია. ერთადერთი კლინიცისტის პერსპექტივიდან რაღაცებს არ შევხედავ, ერთ შევეხები და ეს ქირურგებს ალბათ უნდა ვკითხოთ, თუმცა ბრენდთან დაკავშირებით ყველა ეკნათქვამი სიტყვა და წინადადება აუცილებლად გადამოწმებადია და დაწუნებული ვარ რომ და მადლობა თქვენ ამ თემით დაინტერესებისთვის და მადლობა არ მინდა ისე გაგიშვათ რომ არ გკითხოთ, გარდა იმისა რომ ხა იგუგლება და ძალიან დიდი ინფორმაცია, კაი ახლა და ამ წუთას მინდა რომ ქართულ წარმომადგენლებს მივწერო და რაღაცა შეკითხვა გამიჩნდა ისეთი რაც არ გაგვიჩნდა ჩვენ. არის თორე შესაძლებელი სოციალურ ქსელებში სადმე თქვენი ქართული წარმომადგენლობის პოვნა და შეკითხვის დასმა. Instagram გერდზე პოლიტეხ ჯორჯია შეგიძლიათ თუ ნებისმიერი პოლიტეხის ყველა ქვეყანაში და 90-ზე მეტი ქვეყანა არის და ყავს წარმომადგენელი და ნებისმიერს რომ მიწეროთ იგივე პოლიტეხზე ამომწურავ კითხვას გაიგებთ, თუმცა ქართულ ენაზე და უშუალოდ კომპანიას For Hospitals, როგორც Facebook გვერდზე, ასევე Instagram-ზე, ასევე web გვერდზე და თქვენი ისტორიას, ფართო ისტორიას და შესაბამისად თვითონ პოლიტეხზე დაგროვი ისტორიებს, კონფერენციებს და ასე შემდეგ ყველაფერს გაეცნობიან უხვად. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი ხუთშაბათი გქონდა, დაწმენებული ვარ, ისიამოვნეს ჩვენ მსმენელებმა და მაყურებლებმა. მე შემდეგ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.